mal mit ihm reden. მასობრივ ჩხრეკას გერმანული პოლიცია დილის 5 საათიდან იწყებს. დასმენის საფუძველზე, რომ სოციალურ ქსელში არასათანადო კომენტარი დაწერეს, მოქალაქეებს ბინებში უვარდებიან, ართმევენ ტელეფონებსა და ლეპტოპებს, უწყობენ დაკითხვას. ამ შემთხვევაში დასმენა რასისტული კარიკატურის გაზიარებას ეხებოდა. Kletterpark vor Flüchtlingen. აქ წერია, რომ ეს ტოლვილთა ბანაკია. მართალია არ წერია ღობე დენში უნდა იყოს შეერთებულიო, თუმცა ფოტო ამას გულისხმობს. ამიტომ ავტორი 3750 ევროთი დაჯარიმდა. უთქვამს, არ ვიცოდი აზრის გამო თუ სჭიდნენო, თუმცა არ ცოდნა მარუშველა. გამთენიისას თავს დამდგარმა 6-მა შეიარაღებულმა პოლიციელმა ჯარიმაც გამოუწერა და ელექტროტექნიკაც კონფისკაციაში გაუშვა. რა რეაქცია აქვთ ხოლმე, როდესაც ტელეფონს ართმევთ? შოკში ვარდებიან. სმარტფონის წართმევას ჯარიმაზე მეტად განიცდიან. იმიტომ რომ დღეს მთელი ცხოვრება ტელეფონში გაქვს ადამიანს. გაუცებული იყო. განაჩემი უფლება არ არის, რას ვიტყვიან დავწერო. არა ბატონო, არ არის. სიტყვის თავისუფლებას საზღვრები აქვს. სად გადის ეს საზღვარი? ანუ არის თუ არა გამოთქმული აზრი კრიმინალი, ამას მათეუსი კოლეგებთან ერთად გადაწყვეტს. ისინი პოლიციის თანამშრომლები არიან. არ არის აუცილებელი სიძულვილის ენის გამოყენება, რომ კანონი დაირღვეს. თუ ჩათვლით, რომ პოსტი სიძულვილს ან შეურაცხყოფას გულისხმობს, მაინც დასჯადია. აზრის გამოთქმის გარდა გერმანიაში სიცრუის ან ჭორის გავრცელებაც დანაშაულია. თანაც ისჯება ისიც, ვინც ტყუილი თქვა და ისიც, ვინც ეს ამბავი სხვებს გაუზიარა. გასაგებია, რომ ვინც ცრუ ინფორმაცია დაპოსტა ისჯება, მაგრამ ვინც ნახა სიმართლე ეგონა და სხვებს გაუზიარა, ისიც დამნაშავეა? დიახ, გადაზიარებაც დანაშაულია, თანაც ავტორიც და გამავრცელებელიც თანაბრად ისჯება, რადგან მკითხველი მათ შორის განსხვავებას ვერ ხედავს. ანუ ხელისუფლებას თუ შენი მოსაზრება არ მოეწონა დაისჯები. ამასთან რაც გულისხმობდი აზრის გამოთქმისას, ამას პოლიცია გადაწყვეტს. ხოლო თუ ვინმე დაგეთანხმა და პოსტი გააზიარა, მასაც გვერდში მოგისვამენ. აი ეს არის გერმანული დემოკრატია. ხოლო გერმანიის ელჩი ადამიანის უფლებების დარღვევას ქართულ ოცნებას ედავება. 13 პირს დაუწესეთ სანქციები. ისინი ჩვენი შეფასებით პასუხისმგებლები იყვნენ ადამიანის უფლებების დარღვევაზე. სანქცია გულისხმობდა ქვეყანაში შესვლის აკრძალვას, რადგან არ გვსურს ადამიანის უფლებების დარღვევები ჩვენს ქვეყანაში ჩავიდნენ. და მაშინ არც ერთი საჯარო პირი გერმანიიდან, სადაც აზრს პოლიცია აკონტროლებს, საქართველოში არ ყოფილა შემოსაშვები. ამერიკის ვიცე-პრეზიდენტმა მიუნხენის კონფერენციაზე ღიად განაცხადა, რომ გერმანიაში დემოკრატიული უკუსლაა. German democracy გერმანიის დემოკრატია ვერ გადარჩება, ისევე როგორც ვერც ერთი სხვა ქვეყნის. თუკი მილიონობით ადამიანს ეუბნები, რომ არ აქვს უფლება აზრის გამოთქმის. დემოკრატიაში ცენზურის ადგილი არ არის, მათ შორის არც ინტერნეტში. ან აღიარებ თავისუფლების პრინციპს, ან არა. არასწორი აზრის გამოთქმისთვის გერმანიაში პირველ ჯერზე აჯარიმებენ. ხოლო თუ ჭკუას ვერ ისწავლი და იმავე მოსაზრებას ისევ გამოთქვამ სოცქსელში, მერე კი დაგიჯერენ. რამდენი საქმე გაქვთ ერთდროულად წარმოებაში? ამ კონკრეტულ განყოფილებაში ჩვენს ხელში დაახლოებით 3500 საქმე გადის წელიწადში. ანუ თვეში საშუალოდ 300 კაცს ინტერნეტში მოსაზრების გამოთქმის გამო იჭერენ ან აჯარიმებენ. მათზე შეტყობინება კერძო დასმენის სახით შედის განყოფილებაში, ან NGO-ები უგზავნიან მასალებს. გერმანიაში შეუძლიათ ციხეში მხოლოდ იმის გამო ჩაქსვან, რომ ვიღაცის შეფასებით Twitter-ზე შენი მესიჯი ბოროტი შინაარსის იყო. პოლიციამ რეიდი მოუწყო მოქალაქეებს, რომლებმაც სოცმედიაში ანტიფემინისტური გამოთქმები გაავრცელეს და ეს თურმე ქალებისადმი შეურაცხყოფა ყოფილა. თავისი სტატუსი რომ არა, გერმანიის მთავრობა JD Vance შეურაცხყოფისთვის ალბათ დააპატიმრებდა. მით უმეტეს, რომ მიუნხენის კონფერენციის მოდერატორს ტირილიც კი წასკდა ისე ეწყინა. სამწუხაროდ, ჩვენი საერთო ღირებულებები ამერიკასთან საერთო აღარ ყოფილა. მადლობა ყველა იმ ევროპელ პოლიტიკოს, ვინც დაგმო ვიცე-პრეზიდენტ ვენსის გამოსვლა. ამაზე საუბარიც კი მიჭირს. JD Vance-ის გამოსვლა მიუნხენში სწორედ ევროკავშირში არსებულ ცენზურაზე იყო მიმართული.
როგორც სიტყვის თავისუფლების გარკვეული დასამარება და იმ დემოკრატიული ძირითადი პრინციპების უარყოფა, რაზეც დასავლეთი არის დაფუძნებული. გერმანია კი ამ დროს სიტყვის თავისუფლებისთვის სხვებს ამონათებს. ევროპაში თქვენი ადგილი არ არისო. ჩვენი შეფასებით დემონსტრანტების მიმართ დაირღვა ადამიანის უფლებები, ასევე დაირღვა შეკრების და გამოხატვის თავისუფლება. ევროკავშირში შესასვლელად ადამიანის უფლებების პატივისცემა ფუნდამენტურია და ის დარღვეული იქნა. ხედავთ ახალგაზრდების აქტიურობას. ახალგაზრდების აქტიურობა ნაცმედიის ენაზე პარლამენტში შეჭრის მცდელობაა. გერმანიის ელჩისთვის კი მშვიდობიანი აქცია, რომლის დაშლა დარბევაა. სინამდვილეში აი როგორია მშვიდობიანი აქციის დარბევა გერმანულად. Ein Verbleib vor Ort stellt eine Ordnungswidrigkeit. ესეც სიტყვის თავისუფლების დაცვა ბერლინური აქცენტით. მშვიდობიანი გერმანელების დარბევას ბრიუსელი არასდროს იმჩნევს. სამაგიეროდ ქართველ ნაცენჯეოებს უცხადებს მთავრობის ჩამოგდების მცდელობაში სოლიდარობას. ევროპის პარლამენტი სოლიდარობას უცხადებს ქართველ ხალხს, რომელიც ქუჩაში მშვიდობიანად დგას და ევროპულ მომავალს უჭერს მხარს. ხომ ყველა მიცის სინამდვილეში რაც ხდებოდა. მთავრობის ჩამოგდების მორიგი მცდელობა, რომელმაც მეორე ფრონტის გახსნასა და პროქსი ომში ჩაბმაზე უარი თქვა. სად იყო ამ დროს დასავლეთის თავისუფალი მედია? რატომ არ ამხილა Deep State-ი, რომელიც სუვერენულ ქვეყნებში გადატრიალებებს აწყობდა? რის უამრავი ფაქტი ტრამპის არჩევის შემდეგ გასაჯაროვდა, იმიტომ რომ მედია თავისუფალი სულაც არ არის. მას შემდეგ რაც ჩამოყალიბდა დიდი ფინანსური ოლიგარქია, მას შემდეგ შეიქმნა პარალელურად მედია სტრუქტურები, რომლებიც ემსახურებიან ამ დიდართა კასტას. კერძოდ ფედერალური სარეზერვო სისტემა, რომელიც კერძო პირებისგან არის დაფუძნებული როტშილდების, როკფელერების, ბარუხების და ევროპული არისტოკრატიის, ეს ხალხი საკმაოდ დიდ თანხას აბანდებს მედია საშუალებების განვითარებაში, ტრადიციულ მედიაში, გაზეთებში, ტელევიზიებში და ასე შემდეგ. შესაბამისად, მათი ინტერესების სფეროს წარმოადგენს მედია, პოლიტიკა და გავლენა. ფინანსური ელიტების გავლენას კი Deep State, ანუ ჩინოსანთა არმია ახორციელებს, რომლის ერთი ინსტრუმენტი მედიაც არის. ზოგს შესაძლოა კითხვა გაუჩნდეს. მედია მაგნატები მართავენ პოლიტიკას თუ პოლიტიკოსები აკონტროლებენ მედიას? სინამდვილეში სულ სხვა სქემა მოქმედებს. ფინანსური კორპორაციები მართავენ მედიას და შედეგად მართავენ პოლიტიკასაც. ხოლო მედიას, რომელიც დამოუკიდებლობას შეეცდება, ეს კორპორაციები უბრალოდ გადაყლაპავენ. არ მისცემენ არსებობის უფლებას. ყველაფერი იმ დიდი ძალის, რასაც Deep State ქვია, იმ დიდი ოჯახების ხელშია მოქცეული, შესაბამისად ამ იარაღს, როგორც მე თავიდან აღვნიშნე, ამ იარაღს თვითონ აკონტროლებენ. ერთი ხელიდან ფინანსდება როგორც შეერთებულ შტატებში, ასევე ევროპაში ეს მეინსტრიმ მედიები და მათი მეშვეობით იმ ნარატივის გავრცელებას და გამყარებას ახდენენ, რაც მათ ინტერესებში შედის. შეგვიძლია ვთქვათ, რომ ევროპული მედია სრულად, ალბათ 90% არის მოქცეული ერთი ადამიანის ხელში, ერთი ძალის ხელში, მოდი ესე ვთქვათ, რომელიც იყენებს როგორც იარაღს. თაღლითებისა და რადიკალების ჯგუფმა მიიტაცა ძალაუფლება. დაზვერვისა და კანონის აღსრულების სააგენტოები მათ პირადი ინტერესების მსახურებად აქციეს. ისინი ეცადნენ ამერიკა ავტოკრატულ ქვეყანად ექციათ, მაგრამ არ გაუვათ. ამერიკისა და ევროპის უმსხვილეს მედიას კი ამ პროცესის მხილება ერთხელაც არ უცდია. დავოსის მსოფლიო ფორუმზეც კი, რომელიც უკრაინის თემას მიეძღვნა, კითხვაც არავის დაუსვამს, თუ რატომ ებრძვის ბრიუსელი ტრამპს, რატომ ცდილობს უკრაინაში ომის გაგრძელებას. წელს ყველაზე კრიტიკული შეკითხვა რა დასვით დავოსში. მე მხოლოდ იმ კითხვებს ვსვამ, რაც აქტუალურია. არ გეშინიათ აქტუალური კითხვების გამო რომ გაგაძევონ? ნუ მაცინებთ, ეგ არ მაშინებს. რა თქმა უნდა არ გაშინებთ, თქვენც ხომ მათ გუნდში ხართ. მათი რეჟიმის ნაწილი ხართ, თორემ რამაზე პასუხს მოსთხოვთ? რა თქმა უნდა არა, თქვენ მათი დამხმარე ხართ.
მომეცი. არა, მომეცი მეთქი, კამერაში ვიტყვი. თქვით, მე მეჭირება მიკროფონი, არ მინდა რომ დამიმტრიოთ. რიჩარდ ქვესტი CNN-ის სახეა, დანარჩენ მედია გიგანტებთან ერთად CNN-იც Deep State-ის ხაზს ატარებს, რომ ომი მშვიდობაა, შეიარაღება კი მშვიდობის გასაღები. ბრიტანეთსა და გერმანიაში ორუელის რომას 1984 სახელმძღვანელოდ იყენებენ. ბრიტანეთში ქუჩაში ლოცვის გამო აპატიმრებენ, გერმანიაში კი გრძნობების შეურაცხყოფისთვის უშვებენ ციხეში. აზრის პოლიცია გვყავს ევროპაში. მისი საფუძველი არის ის, რომ საზოგადოებას ვირტუალური რეალობა და რეალობა გაუთანაბროს. ვირტუალური რეალობა რეალობად მოაჩვენოს. შეიძლება რეალობასთან საერთოდ არაფერი კავშირი არ ქონდეს, მაგრამ თავარია როგორ მიაწვდი, რამდენად ხშირად, რამდენად კარგი აქცენტებით, რომ ომი არის მშვიდობა, რომ განმეორებაში არის ძალა, აი დაახლოებით ამ ტერმინებით ცდილობენ ძალიან საზოგადოების გაჯერებას. ზუსტად ისე, როგორც ორუელის დისტოპიურ რომანშია. და ეს განსაკუთრებით მარტივია, როდესაც მედიაც ხელში გიჭირავს და მთავრობაც შენი მარიონეტია. ისე როგორც სააკაშვილი, რომელმაც Deep State-ის კარნახით ქვეყანა რუსეთთან პროქსი ომში შეაგდო. მედიამ კი ტაში დაუკრა. გმირი ხარო. იგივე სცენარი მას შემდეგ Deep State-მა ვეღარ გაათამაშა და ქართული ოცნებაც მის სამიზნედ იქცა. გვამომეს და კიდევ უნდა რომ გვამომან, ამისთვის ვიყავით ჩვენ გამზადებული და ამისთვის გამზადებდნენ. როდესაც ომი დაიწყო, ზუსტად ორ კვირაში ყველანაირი აქტივით უკვე რა მიიღო ჩემი საზოგადოებრივ ყველაფერი დააყადაგეს მატრიცში ხელოვნების ნიმუშები ვერტფრენი მქონდა შეძენილი ისიც რამდენიმე თვე ვერ წამოვიყვანე გერმანიიდან ხელოვნების ნიმუშებზე რაღაც საოცრებები ხდებოდა რომ საწყობიდან ვერ გამოვიდანე. პარალელურად კოლექტიურ ნაცმოძრაობას ქუჩის აქციები ააგორებინეს. ხან რა მიზეზი შეთხზეს, ხან რა. ამერიკულ კანონს რუსული დაარქვეს. მთავრობას დააბრალეს ევროკავშირზე უარს ამბობსო. NGO და მედია, ქალი და კაცი, გეი თუ ტრანსგენდერი, ყველა ვინც დაფინანსებაზე ჰყავდათ, ბარიკადებზე შეაგდეს. ბოლო რევოლუციის სტელობისას ჩვენ ვნახეთ, რომ პირდაპირ ეთერში უყურებდით რა ხდებოდა, როგორ ესხმოდნენ თავს მომიტინგეები, მაგალითად პოლიციელებს, რომლებიც იდგნენ. ხო ასია, მაგრამ ჩვენი მედიებიც და ის მედიებიც, რომელსაც ახლა ჩვენ გულისხმობთ მაგალითად ევროპაში, პირდაპირ გვიცხადებდნენ, თვალებში გვიყურებდნენ უცხო და გვეუბნებოდნენ, რომ როგორ ესხმოდა მაგალითად პოლიციელები შვიდობიან მომიტინგეებს თავს. ეს ხომ ნიშნავს იმას, რომ ამათ ერთი ხელიდან აფინანსებენ, შესაბამისად, თვალებში ნაცარს გვაყრიდა ორივე, ანუ თავისი მიზნების და ამოცანების შესასრულებლად ისინი აკეთებენ იმას, რაც თვითონ უნდათ. როდესაც ნახეს პატრონებმა მეხუთე კოლონა ფერად რევოლუციას ვერ აწყობდა, ბარიკადებზე ევროპელი მინისტრები შეაშველეს. აქციებზე ხალხს ახლა მათ მოუწოდეს. არც ამან იმუშავა, ევროპარლამენტის რეზოლუცია გამოსცეს. სააკაშვილი გაუშვით და არჩევნები გააუქმეთო. იმავდროულად კი ივანიშვილზე წნეხში შვეიცარიული ბანკი ჩართეს და ანგარიშები გაუყინეს. ევროპული პოლიტიკური ელიტისთვის ბიზინა ივანიშვილი თავისი მოქმედებით, თავისი მოქმედების ლოგიკით იყო ხელშემშლელი გარემოება. ძალიან ჭირდებოდათ, რომ მომხდარიყო მისი დისკრედიტაცია. და ხელი შეშლოდა ბიზინა ივანიშვილს იმაში, რომ აი ამ შვეიცარიულ ბანკთან თავისი სიმართლე დაედგინა. ნუ ეს მოცემულობაა ასეთი. ბიზინა ივანიშვილის და კრედიტ სუსის кейსი ერთ-ერთი ნამდვილად თვალსაჩინო მაგალითია, რამდენად კოორდინირებულად და რამდენად მიზანმიმართულად შეიძლება იმოქმედოს კონკრეტული ინტერესების გამო საფინანსო ინსტიტუტებმა. წელიწად ნახევარი და სამ სასამართლოში პროცესები დასჭირდა ივანიშვილს, რომ საკუთარ სახსრებზე წვდომის უფლება მიეღო. თუმცა მოსამართლის განჩინების შემდეგაც კრედიტ სუისმა ფული არ დააბრუნა. ყოველდღიურად ამ დროს $100,000-ზე მეტი პროცენტის დარიცხვა უწევდა კრედიტ სუის. არავითარი გამოსავალი აღარ იყო, საბოლოო გადაწყვეტილება სასამართლოს იყო, ფული სასამართლოში იყო, ყველაფერს აკეთებდნენ რომ გაეჭიანურებინათ. 2 თვის განმავლობაში. არც ერთმა ტიტულოვანმა დასავლურმა მედია საშუალებამ, Financial Times-მა, Wall Street Journal-მა, Bloomberg-მა თუ Reuters-მა ივანიშვილის მხარეს არ მოусმინა და არც PR-ის ფორმატში მისცა ამ საკითხზე თავისი პოზიციის გამოხატვის საშუალება.
რა გასაკვირია, ყველა ეს ბიზნეს გამოცემა ფინანსური ელიტების საკუთრებაა, მათ სამსახურშია, ხოლო ზოგი USAID-დანაც კი იღებდა დაფინანსებას. მე არ გამკვირვებია პრინციპში, როცა ეს პროცესი დაიწყო, როცა ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ ამხედრდა ევროპული მედიის სერიოზული ნაწილი, ზუსტად ეს იმიტომაც ხდებოდა, რომ მათ უკან მდგარი პოლიტიკური თუ საფინანსო ძალები ამისთვის იბრძოდნენ. ეს აბსოლუტურად ლოგიკური მოვლენა იყო, სამწუხარო, მაგრამ ლოგიკური. და ალტერნატიული საშუალებებიც კი არ არსებობდა იმისთვის, რომ ამ საქმესთან დაკავშირებით ბიძინა ივანიშვილს გაევრცელებინა თავისი პოზიცია. ფაქტიურად ცენზურა სწორედ ამას გულისხმობს, რომ ისმის მხოლოდ და მხოლოდ ერთი ნაკადი ინფორმაციის და ალტერნატიული ინფორმაციის მოძიების ან მოსმენის საშუალება არის აკრძალული, ჩაკეტილი და ფაქტიურად სრულად მართული არის მედია სივრცე. ყავთ თუ არა აგენტები ძირითად მედია საშუალებებში, რომელთაც ფულს უხდით თქვენთვის სასურველი მასალების გამოქვეყნებაში? დიახ, ჩვენ გვყავს ხალხი, რომელიც მედიაში ავრცელებს ინფორმაციას. ყავთ თუ არა ხალხი ჩანერგილი ნაციონალურ ტელეარხებზე? ვფიქრობ, თქვენ ისეთ დეტალებს ითხოვთ, სენატორო, რომლებზეც მსჯელობა აქ არღებს. ამერიკის ცენტრალურმა დაზვერვამ ჯერ კიდევ ცივი ომის პერიოდში არაერთ მსხვილ მედიაში 400-მდე დაზვერვის აგენტი რედაქტორებად ჩანერგა. პროექტს Mockingbird ერქვა. 80-იანი წლებისთვის ამ პროექტმა უკვე 30-ზე მეტი ქვეყანა მოიცვა. განსაკუთრებით გერმანია და ბრიტანეთი. შემდგომ მასალებს საიდუმლოს გრიფი ჯერ არ მოხსნია და როგორია ამ პროექტის დღევანდელი მასშტაბი უცნობია, თუმცა ძნელი მისახვედრი არ არის. სენატორმა ჩერჩმა პირველმა გამოამზეურა, რომ ცენტრალური დაზვერვა მილიარდებს ხარჯავდა მსოფლიო მედიაში აგენტურის ჩასანერგად. დღესაც ამერიკის დაზვერვა მსოფლიო მედიის უმსხვილესი დამფინანსებელია. ის ასობით მედია საშუალებას მართავს და ასევე ათობით ათასი აგენტი ჟურნალისტი ჰყავს ხელფასზე. შესანერგად ფულს USAID გასცემდა. ცენტრალურ დაზვერვას ამერიკაში ოპერირება ეკრძალებოდა, თუმცა 2016 წელს ბილ კლინტონმა ეს შეზღუდვაც გააუქმა. და ეს დონალდ ტრამპის საარჩევნო კამპანიისას ნათლად გამოჩნდა. CNN-ი, MSNBC და სხვაებიც პროპაგანდის იარაღია. კვლევა მაჩვენა, რომ ამ არხების შინაარსის 97% ჩემ წინააღმდეგ არის მიმართული. ჩემი აზრით, ეს არხები კორუმპირებულია და არალეგალურად მოქმედებენ Deep State-ის ინტერესებში. ანუ სადაც მათი ინტერესები არ ემთხვევა იმ ქვეყნის ინტერესებს, ცდილობენ, რომ მეინსტრიმ მედიის საშუალებით საზოგადოებაზე ზემოქმედება მოახდინონ და გამოიყენონ შემდეგ. მათი კიდეს ყველა წამყვანი ბიზნეს კომპანია მსოფლიოში თუ რამე არსებობდა ყველა აქტივი, დიდი აქტივი მათ ნაკიდი აქვს და შესაბამისად ისინი მათ აქვთ ასევე აქტივები ნაკიდი სხვადასხვა მედია საშუალებებში, ხო? რუპერტ მერდოკის კორპორაციაში, CNN-ში, BBC. პრესა იმდენად უპატიოსნოა და გაყიდული, რომ თუ არ ვამხილეთ, ამით ხალხს ძალიან ცუდ სამსახურს გაუწევთ. ხალხმა უნდა იცოდეს, რომ მედიის უპატიოსნობა ყველა ზღვარსა და კონტროლს გასცდა. ჩავრთავ ტელევიზორს, გადავშლი გაზეთს და მხოლოდ ომისა და ქაოსის ამბებია. რაც ხდება, ახალ ამბებში არის მხოლოდ ის, რაც მსხვილი კორპორაციები გადაწყვეტენ, რომ უნდა გაშუქდეს. გიგანტური მედია კორპორაციები, Time Warner, News Corp და სხვები, რომელთა ხელშია კონცენტრირებული მსოფლიო მედია, წყვეტენ რა არის ახალი ამბავი, რას მიექცეს ყურადღება და რა დაიბლოკოს. Deep State არის სწორედ იმ დავალების შემსრულებელი, რასაც სახაზინო ფედერალური სისტემა განკარგავს და ზუსტად სახაზინო ფედერალური სისტემის ირგვლივ და მისი აქტივების სამართავად არის შექმნილი BlackRock-ი და Vanguard-ი, რომელიც წარმოადგენს ამ დიდი კონგლომერატის აქტივების მმართველ კომპანიას. BlackRock-ი არის უძლიერესი და ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფინანსური სტრუქტურა მსოფლიოში. რომელსაც აქვს უზარმაზარი პოლიტიკური გავლენა. აქედან გამომდინარე, ასევე უზარმაზარი გავლენა აქვს მედიაზე. მაგრამ BlackRock-ი არ არის ერთადერთი 21 საუკუნის მოცემულობა, რომ მსოფლიო პოლიტიკურ ელიტას და შესაბამისად მედია გარემოს
აკონტროლებენ და ქმნიან ასეთი გავლენიანი ჯგუფები. The American public knows far more information. საზოგადოებამ გაცილებით მეტი იცის ცნობილი ადამიანების სექს სკანდალებსა და პირად ცხოვრებაზე, ვიდრე პოლიტიკის შესახებ და ეს შემთხვევითი არ არის. ეს ასია ჩაფიქრებული. არ გეგონოთ, რომ რომელიმე წამყვან საერთაშორისო მედიაში რაიმე კონტროლს გარეშეა. ყველაფერი ადამიანების გონების სამართავადაა მიმართული. არც თუ გასაკვირად, რაც ხალხისგან საპრეზიდენტო მანდატი მიიღო, ტრამპი ფეიქ მედიის გაჩუმებას სულაც არ ერიდება. არ მოგცემთ კითხვის უფლებას, არ დაგასმევინებთ კითხვას, რადგან თქვენ ფეიქ ნიუსი ხართ. შემდეგი კითხვა. გიგანტურ მედია კორპორაციებს გარდა, რომლებიც ფინანსური ელიტის საკუთრებაა, იგივე ელიტა კიდევ ათასობით მედია საშუალებას აკონტროლებს. მათი ლოიალობის შესაძენად ფულს Deep State USAID-ის გამოყენებით იხდიდა. WikiLeaks-ის მიერ გამოქვეყნებული მასალები აჩვენებს, რომ USAID-მა შექმნა და კოორდინაციას უწევს მედია საშუალებების მსოფლიო ქსელს, სადაც თითოეულ მედიას დამოუკიდებლობის ლეგენდა აქვს შექმნილი. სინამდვილეში კი Deep State-ის იერარქია პროპაგანდისა და დეზინფორმაციის გასავრცელებლად. იმისათვის, რათა Deep State-მა მათი ქვეყნების მთავრობები აკონტროლოს. როგორ მოქმედებს ეს სქემა? კონგრესი ფულს აძლევს USAID-ს და სახელმწიფო დეპარტამენტს. დიდ ფულზეა საუბარი. 2024-ში 4 მილიარდი დოლარი იყო. ეს ფული შემდეგ სააგენტოებში გადაედინება, როგორებიცაა NEDI, NDI, NRI. აქედან კი სოროსისა და სხვა NGO-ების გავლით მედია საშუალებებს უნაწილდებათ. არის მედიის პირდაპირი დაფინანსების ხაზიც. მაგალითად, 2025-ში უკვე შესული იყო კონგრესში მოთხოვნა 270 მილიონ დოლარზე უცხოური მედიის მხარდასაჭერად. Deep State-ის მიერ მედიის დაფინანსებისა და კონტროლის სქემა სინამდვილეში გაცილებით უფრო ვრცელი და ჩახლართულია. მათ შორის ერთი ვექტორი ინტერნიუსია. ცნობილი ხდება, რომ USAID-მა 9 მილიარდი დოლარით დააფინანსა NGO Internews Network-ი, რომელიც ფარული სამთავრობო სააგენტოა და 4300-მდე მედია ორგანიზაციას აკონტროლებს. შედეგად კი 800 მილიონიან აუდიტორიას აწვდის მისთვის საჭირო ინფორმაციას. გაწვრთნილი ჰყავს 6000-ზე მეტი ჟურნალისტი და 30-ზე მეტ ქვეყანაში აქვს წარმომადგენლობა. მათ შორის რამდენიმე ათეული წელია წარმომადგენლობა აქვს საქართველოშიც და ათობით ადგილობრივ მედია საშუალებაზე სარგებლობს გავლენით. აძლევს დაფინანსებას. TV25 ინტერნიუსის საქართველოს პროექტის გამარჯვებულია. კონკურსის წესით სულ 10 მედია ორგანიზაცია შეირჩა. მედია პარტნიორები მოამზადებენ 3 მულტიმედიური მასალისგან შემდგარ 7 თემატურ პაკეტს, ასევე გაავრცელებენ ცენტრალური მედია ორგანიზაციების მიერ მომზადებულ 10 თემატურ პაკეტს რუბრიკით Georgia Plus. არც თუ გასაკვირად, მას შემდეგ რაც USAID-ს დაფინანსება ჩაეკეტა, TV25 მეპატრონეებს გასაყიდად აქვთ გამოტანილი. ჩანს გარე დაფინანსების გარეშე ერთი თვეც ვერ გაძლეს. ირკვევა ისიც, რომ Deep State-ის მიერ ევროპაში დაფინანსებულ 6000 ჟურნალისტს შორის ყოველი მეოთხე საქართველოშია და კვლავაც მზად არის ხელისუფლების დასამხობად. 1400 მარტო ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი ეჯდათ ხელფასზე USAID-ს და NEDS. 1400 მარტო ეგრეთ წოდებული ჟურნალისტი ეჯდათ ხელფასზე 1400. დაფინანსებული ხალხია და რა თქმა უნდა დავალება აქვთ მათ. პოლიტიკური დავალება, რომ რამდენად ხელი შეუწყონ კოლექტიური ნაცნობების დაბრუნებას ხელისუფლებას. ეს მარტო ეგრეთ წოდებული ჟურნალისტები, NGO-ებზე აღარ ვამბობ და პარტაქტივისტებს. რამდენად სწრაფად ამოქმედდება გამჭვირვალების ამერიკული კანონი ფარა და რამდენადაც ქმედითი აღმოჩნდება ის საქართველოში, იმდენად სწრაფად მოხდება Deep State-ის მიერ ჩანერგილი ამ მედია ქსელის გამოვლენა და განეიტრალება. ეს პროცესი მთელ მსოფლიოშია დაწყებული. გარე ძალები ჩვენ წინააღმდეგ NGO-ებსა და მედიას აფინანსებდნენ, რომლებიც ანტისამთავრობო ძალად აქციეს. მე მივმართე ილონ მასკს, რომ USAID-ის მიერ დაფინანსებული ეს ძალა ქვეყნის სუვერენიტეტის წინააღმდეგ მოქმედებდა და ვუთხარი, რომ ყველა ძალით უნდა შევეწინააღმდეგოთ სხვა ქვეყნებში მსგავს ჩარევას. ამერიკიდან მეხუთე კოლონის დაფინანსება შეწყდა, თუმცა ესტაფეტა ევროკავშირმა გადაიბარა და სლოვაკეთში, ისევე როგორც Deep State-ისადმი დაუმორჩილებელ სხვა ევროპულ ქვეყნებში, მედია და NGO-ები კვლავ არეულობას აწყობენ. საქართველოში მათი ეფექტიანობა მინიმუმამდეა დასული, თუმცა სხვაგან ჯერაც სახელმწიფო გადატრიალების რისკებს ქმნიან. გამოვლინდა მედიის დაფინანსების უამრავი პროგრამა, რომელთა მიზანი ბრიუსელის პოლიტიკის პროპაგანდაა. მედია საშუალებათა ნაწილი
სპეციალურად ამ მიზნით არის შექმნილი. პროგრამებს სახელად დემოკრატიის გაძლიერება ჰქვია, თუმცა ზუსტად საპირისპიროს ემსახურება. ევროკავშირის ქვეყნებში აფინანსებს მედიას, რათა ადგილობრივ და ევროპარლამენტის არჩევნებში ბრიუსელის სასურველ კანდიდატებს გაუწიონ აგიტაცია. 2025 წლის დასაწყისში გასკდა სკანდალი, რომ 130 მილიონ ევროზე მეტი იყო მედია საშუალებებში საგრანტო დაფინანსება ჩადებული იმისთვის, რომ ამ მედია საშუალებებს გარკვეული გავლენა ქონოდათ არჩევნებზე, ევროკავშირის ჩატარებულ არჩევნებზე. ამ ფონზე კი არჩევნებში რუსეთის ჩარევის მოტივით რუმინეთს საპრეზიდენტო არჩევნები გაუუქმეს, რადგან ხალხმა იქ ევროპული Deep State-ის სასურველი კანდიდატი არ აირჩია. გაოგნებული დავრჩი, როდესაც ევროპის ყოფილი კომისარის სიხარულით შეხვდა რუმინეთში არჩევნების შედეგების ანულირებას და დაიმუქრა, რომ თუ საქმე ისე არ წავიდოდა, გერმანიაშიც იგივე მოხდებოდა. ფიქრობ, ეს შოკის მომგვრელია. თუმცა ვიცე-პრეზიდენტ ვენსის შეგონება ევროპულმა Deep State-მა არ მიიღო. მას თავისი დღის წესრიგი აქვს, რომელიც ქვეყნების ერთიანი დიქტატით მართვას გულისხმობს. ვენსი ამას ხედავს და ცდილობს, რომ ევროპა გამოაფხიზლოს. თუმცა ევროპის გამოფხიზლება არც ადვილია, ჩვენ ნახეთ, რომ ვენსის განცხადების შემდეგ გერმანიაში კვლავ ლიბერალურმა ძალებმა მოიგეს ხელისუფლება, ხო? მერცი მოვიდა, რომელიც BlackRock-ში მუშაობდა წლების განმავლობაში. მედიის მონოპოლიზებისა და სრული კონტროლის პირობებში ინტერნეტი რჩებოდა სიმართლის გავრცელების წყაროდ და Deep State-ი ამ გზის დახშობასაც ბოლო წლებია აქტიურად ცდილობს. მის მიერ მართული მედია ცხადია გვერდში უდგას და ერთხმად აცხადებს, რომ სოცმედია დემოკრატიის საფრთხეა. The sharing of biased and false news has become all too common on social media. More alarming, some media outlets. სოცმედიაში თავისუფლების საფრთხედ გამოცხადებას ბიძგი პირველმა ჰილარი კლინტონმა მისცა და მას შემდეგ Deep State-ი არ გაჩერებულა. Shouldn't be judged. უნდა გავაუქმოთ კანონი, რომელიც სოციალურ ქსელებში ინფორმაციის თავისუფლებას აწესებს. ეს კანონი რომ მივიღეთ, მაშინ არ ვიცოდით, რომ Instagram-ზე, TikTok-სა ან Facebook-ზე თუ არ გავფილტრავდით ვინ რას წერდა, ტოტალურ კონტროლს დავკარგავდით და დავზიანდებოდით. თუ გავიხსენებთ ტრამპის შემთხვევას, სწორედ Twitter-ზე მის მიერ განთავსებული ტვიტების დაბლოკვის გამო მან გადაწყვიტა, რომ საკუთარი სოციალური ქსელები გაეკეთებინა და ფაქტიურად სრულად იყო დასავლური მედია, სოციალური მედია სივრცე ჩაკეტილი თავისუფალი სიტყვისგან, მანამ სანამ ილონ მასკი X შექმნიდა, ანუ Twitter-ს გადააკეთებდა X-ად. იმავე საუცილებლობაზე საუბრობს ბრიტანეთის ყოფილი პრემიერ-მინისტრი. ამბობს, რომ ამერიკელ მოკავშირეებთან ერთად ახალ პანევროპულ მედია პლატფორმას შექმნის და Deep State-ის მიერ მართულ მედიას დაუპირისპირებს. ამერიკულ დამოუკიდებელ მედიასთან ერთად ჩვენ ვაფუძნებთ ახალი, თავისუფალი მედიის ქსელს, სადაც ახალ ამბებს არ შეეხება ცენზურა. ინფორმაცია არ დაიბლოკება, უფრო მეტი ცეცხლი გამოამზეურებს, რა ხდება BBC-ში, ამ ხელს ტრამერის პოლიტიკას, ასევე გერმანიის მთავრობის სიგიჟეს. ეს აუცილებელია იმისთვის, რომ გადავარჩინოთ დემოკრატია არა მხოლოდ ბრიტანეთში, არამედ მთლიანად დასავლეთში. ამბობს, რომ არ არის საკმარისი გახდა და იყო არჩეული პრემიერ-მინისტრად, ჩვენ უნდა კონდეს საშუალება, რომ კონკრეტული პლატფორმებით მიაწოდო შენს ამომრჩეველს და საზოგადოებას შენი პოზიცია და დამოკიდებულება და ეს კიდევ ერთხელ უთითებს იმას, რომ მათ შორის დიდი ბრიტანეთის შემთხვევაშიც საკმაოდ დიდი არის ამ ინფორმაციის ჩაკეტილობა. ლის ტრასმა ეს სულ ერთი თვის წინ ამერიკაში კონსერვატორთა შეკრებაზე განაცხადა და უკვე ამ დღეებში ცნობილი ხდება, რომ ახალი პლატფორმა ზაფხულიდან ამოქმედდება. We're planning to launch it in the summer of this year. ეს პლატფორმა ამ ზაფხულს ჩაეშვება მოქმედებაში. მეტ დეტალს ახლა ვერ ვიტყვი, მაგრამ მალე იქნება ნიუსებიც ამის შესახებ. მე ჭუმეპარება, რომ მან შექმნას ისეთი ტიპის მედია, რომელსაც თამამად უწოდებ თავისუფალ მედიას, თავისუფალ პლატფორმას. ის იქნება იმ კონკრეტული პოლიტიკური გემოვნების გამტარებელი, რომელსაც წარმოადგენს ლისტრად. მაგრამ ამ ქალის დამსახურება იმაში მიდგომს, რომ იტყომარებს, რომ კიდე ერთხელ გაუსვა ხაზი, კიდე ერთხელ ამხილა ის ვითარება, რაც ევროპულ მედიაში. ლისტრეისი დაუპირისპირდა Deep State-ის სტრუქტურას და ლისტრეისი ცდილობს, რომ ამ ფონზე, ამ ტალღაზე და ტრამპის ტალღაზე თვითონ მოვიდეს ხელისუფლებაში დიდ ბრიტანეთში.
რაც არ არის გამორიცხული, იმიტომ რომ თუ მას ნაიჯელ ფარაჯი დაუჭერს ხარს რისტრეის, შესაძლოა რომ მათ ერთად შეძლონ და ხელისუფლება აიღონ ხელში. გულხელდაკრეფილი არც ბრიუსელში სხედან. ურსულა ფონ დერ ლაიენი გერმანული კონტროლის მოდელის მთელ ევროპაში განვრცობას ცდილობს და არა მხოლოდ სოციალურ ქსელებზე, არამედ ხელოვნურ ინტელექტზეც. We build a shared consensus that AI will be safe. ჩვენ უკვე შევთანხმდით, რომ ხელოვნური ინტელექტი უნდა იყოს უსაფრთხო სივრცე ინტერნეტში, რომელიც დაიცავს ჩვენს ფასეულობებს, რაც სასარგებლო იქნება კაცობრიობისთვის. ამის მისაღწევად გვჭირდება ერთიანი წესები მთელი კონტინენტისთვის, რომლის საფუძველი უსაფრთხოება და სარწმუნოდ ხელოვნური ინტელექტი იქნება. ტრამპის ადმინისტრაცია ბრიუსელს თვითსუქნებს და სატარიფო ომსაც უცხადებს. თუმცა ევროპა თავისას არ იშლის. ავტორიტარიზმის შეუქცევადი გზიდან არ უხვევს. ეს თქვენი ქვეყნებისთვის საშინელი შეცდომა იქნება. ბევრ ჩვენს კომპანიას უკვე უწევს ჭიდილი ევროკავშირის კანონთან, რომელიც დეზინფორმაციის მოტივით სოცქსელებიდან შინაარსის წაშლას მოითხოვს. დაუშვებელია ხელოვნური ინტელექტი ცენზურისთვის იქნას გამოყენებული. ადამიანს უნდა ჰქონდეს უფლება თავად აერჩიოს, რომელ იდეას დაუჭიროს მხარი და გაიზიაროს. ასეთ შემთხვევაში, როდესაც მედიის მონოპოლიზება ხდება, ძალიან სახიფათოა ეს იდეოლოგია, რასაც ლიბერალურს უწოდებენ დღეს ლიბერალები. ახერხებენ, როგორც საქართველოში მოახერხეს, ისე ძალიან ბევრ განვითარებულ ქვეყანაში მედიის ტოტალურ მონოპოლიზებას. მას შემდეგ, რაც ტრამპმა USAID-ის დაფინანსების სქემებს ფარდა ახადა, გარე დაფინანსებაზე კონტროლის საჭიროება, მათ შორის მედიაში, უფრო კარგად გამოჩნდა. პასუხად ქართულმა ოცნებამ შესაბამისი ამერიკული და ბრიტანული კანონები მიიღო, რომლებმაც ქვეყანაში შემოსული დაფინანსება და მედიის სტანდარტები უნდა აკონტროლოს. ამერიკული ფარა უკვე ივნისიდან ამოქმედდება და შემდეგ მედიის ბრიტანული კანონიც წამოეწევა.